ფეხბურთი საფრანგეთი კვარაცხელია ისევ სათადარიგოთა სკამზე. პსჟ-ს სავარაუდო სასტარტო შემადგენლობა ანჟერთან მატჩისთვის 16:58 წინე კვარაცხელია ისევ სათადარიგოთა სკამზე. პსჟ-ს სავარაუდო სასტარტო შემადგენლობა ანჟერთან მატჩისთვის ლიგა 1-ის მეორე ტურში მოქმედი ჩემპიონი, პარი სენ-ჟერმენი ანჟერს უმასპინძლებს. წინა შეხვედრაში ხვიჩა კვარაცხელია სათადარიგოთა სკამზე იყო გამწესებული. ქართველმა ვინგერმა ნანტის წინააღმდეგ 13 წუთი ითამაშა. როგორც დაიწერა, ეს მისი დასვენებიდან გამომდინარე იყო განპირობებული. მედიაში გავრცელებული ცნობებით, ანჟერთან კვარაცხელია ძირითად შემადგენლობაში დაბრუნდება. სავარაუდო სასტარტო გოლ-ქამის მიხედვით, მეკარე, შევალიე, მცველები, ჰაკიმი, მარკინიოსი, პაჩო, მენდეში, ნახევარმცველები, ვიტინია, რუისი, ნევეში, შემტევები, დუე, დემბელე, კვარაცხელია. შეგახსენებთ, რომ მატჩი 22 აგვისტოს 22:45 საათზე დაიწყება.